Madloba, mogesaumbit khvelas, nishtovani sakitkhebi gvoqs dges gansakhilveli da pirl rikshi khtovt ro dges es rigi davamtkitsot dges es rikshi zarmodgenili aris ori sakitkhi pirli ori sakitkhi es aris umaglesi ganatlebis shesakheb sakartvelos kanonshi tsvlebebi da meore sakitkhi rats zalyan nishtovania ratkma unda es aris 2024 tslis byudzhetis pirli proekti da khtovt ro davamtkitsot dges es rigi în ambele comare resume, dar atunci ce bolia, irul s-a gătit, cantele bise dame, cine bise ministrii smoatgile, vădori, odar, babucașulit, armo guidgens, umaglesi, cantele bise zareb, s-a cartos canonșit, sulebas, mesal musment, tot vădori, odar. Mogisal bebit, mesal musment, cantele armo guidet, armo guidet, s-a cartos tauros menit, sirebul, umaglesi, cantele bise zareb, s-a cartos canonșit, sulebis, etanis tauros, s-a cartos canonbrogit. Meori musment, șendec, redacțiul Mașinile rebulia, și cu ziliaro, asta e batonul de stovot, meore sa kitse, pirul limosmenit, armă budic. Kibatono, pirul limosmenit, gansa hiluot, armă gidgent, sakatulos, tauro bismir, inițirevul, umarle si ganat levis, șesahep, sakatulos, canoșit, sulevișet, anstaubaze, canon proiect. Kerzot Saubaria, Uzhokhanis Umarlis, Saganatul Datsevulevis, Pilialis Mir, Saganatul Sakhvenovis, Ganhorselevis Sakitri, Ulsestariguli Revulia, Canonis Meotretavit, Romelis Gansazoros, Sakhansipus Mir, Dapuznebuli, Umarlisi, Saganatul Datsevulevis, Structuris, Structura, Smitevul Gareva, Icevs, Zogadat Bundovanebas, Pilialis Mir, Autorizacis Gaulis Proces, Arnishul Zgatualis Cinevit, Uzhokhanis datsevulebits filialis mier, saganatul sakmeobis ganxorcelebis saketris regulireba, gadainatsvlebs kanonis sva tavshi, romelis atsasigebs autorizatsiis dakavshirebas samro gauxsna. Tekhnikuri khasiatis tsvleba, shesabamisat, rodesats is aghnishnul mokmet kanonshi aris mititebuli, xteba shemdegnairat, rom ekspertebis dabneulobas itsvlebs, anu isini pikroben, rom es mkholod sakartvelos filialis ekhva, anu sakartvelos dapuznebuli umaghles saganatul datsevulos filialis Autorizații standardul lat, moițarul știșuit standards, ce s-a amisat, eseheba, celdeba, ciolubri, umarli s-a gândit, dat se vulebă. Ce s-a amisat, tot s-a schreba misia standarde, ce am treba, experte, nu s-a cehebe, uchok, anași, arsebul, umarli s-a ceul, filials, ce s-a amisat, experte, vizogi, ce am treba și, amatovi, nimazul, am venit la eheba, eseheba, holt, sakatul și, da, putin, filials, dar umarli s-a, uchok, arsebul, umarli s-a gândit, dat se vulebă, filials.
Anu, este ceva asta scuva de scuva. Și să vă amintesc că gărcel de serțis de ame urizit tânăbrat, amitom vindar este salge de ame urizit. Să gătiți, să dați încine, va chatze de la vori urizit cel de vor. Gut să cartolos da puzdul pildelze. Așa că ușchoi ce arse volum aglesis, mier da puzdul pildelze să cartolos. Ai sări? Ai sări, da, ai sări, folot. Iubito, amaze practica șoc, dar alte probleme bine, magi tor. Ima zis gărcel de tânăbrat, da, amaze. Anu ușchoi aglesis pildelze, gărcel de să cartolosi, tu da puzdul pildelze. Microfon și eu, trebuie. Zic, absolut de vat, avis tau, tau, autorizevul, sacratulus, ca am de vulu, șese, am avis, autorizevul, umarele, sacratul, da, se vulu, da, agre, tu imazi, vin spui, povis, autorizație, ședeși. Eha, acam de rugăci, cum o mocmeri redacția, ito, da, da, ne vulu, ba, șese, am avis, salge, gamo, iopa, șese, am avis, te sagit, hit, salge, gamo, iopa, aric, neba, inčanac, er, șiro, vin, holot, sacratulus, și da, huz ne vulu, sacratulus, și arsevul, mocmeri, autorizevul, umarele, sacratul, da, se vulu, pilial, ze, cel de ba, gamo, iopa, Salke, Romels, Gautsel de Bar, Romels, Romels, Alia, Diafarto de Bobrol, da, Moicevs, Toalna, Trivima, Sazda, Ima, Sazda, Orive, Madlub, Šasage, Madlub. Ibat, Vadon Lado, Gismet. Dima, Dubam, Sagurulia, Palaperi, Srac, Ka Advilep, Sanda, Natals, Gahtis, Čeni strategiuli mogavšire, Sančeni, Kvernin, da interesebuli, Ančeni, populacija, Sikanat, ne bi še taj da interesebuli, Shvada, Sva, Kvernin, bi su mahle, da se boli, Vska, Uad, Vilevs, Amsagitris, da reguliri, ba, Sagano, Dudonezi, mi sa sa nebeli, da mhar da se čeri. Mi tehniku li še gitra, ma gini, mosa hlesvis, tu gua kamisi. Dres, Rambeni, Kvernis, Umahle, da se boli, ba, sa, Piliari, čen, kako naši, da, hlubi, tu gua kamisi, mona se nebi, da, perspektiva, im do čen, Și să care a fost gazdă de consul, nu bici, ca să fie salve mare, ima da pus nebul universității. Tu ai asta, ti da, rogor, stimul, rogor, gace, rogor, mă umătă, ti de stimul. Da, hlubi, truaș, să ai zis, de se arda mi tu le-am agram, e hlub, gazdă, gavi, azre, sami da hutam de alba, da, e, ariski, mă cum e de. E baton, anura, ma dac araperi gan sa lucreul are regulația IGVR, is ubraut, practic am guacuena, rodesat se experte, biho, rodesat se experte, cam atât au ideea, ima zero, e sato, atok, tot, amas, cen, cen, uți cocoernis. Filiali, varda, amaze, iho, holme, ragața, discuție, vida, estrom, agaricos, igive, șinar, sarape, aricule, bat, salte, ufro, toalnat, lui, capio, ganciuet, adi, hdeba, istrom, isari, ismokmete, sore, drogul, sacatul, spilia, zise, ucho, cornis, stațiul, spilia, zmeti, arse, vida, da, garape, aricule, tehnicul, sagitria, nu sunt brog, amartius, acmas, canoni, șinar. Smadlo, vaga, sagitria. Vin mes homara, schide, ucho, am sagitrse, cuen, este tramesc tau, Țina Mosmena, romelic mi-am din areu, da, fracții, spormaci, batonii prin asta ministri sunt moadgile, cerge robitul era hehep, s-o șemă guierte, s-a avut hulțuțiani tehnicului și s-o nebă, dar șem de cu perode s-a chiogi ca gaurize, mua hehep, s-o șemă guierte, s-o comite de scomaze, am s-a ghitx, că în suhrit, șem de cta, ma n-am de ganul hilab, toriata s-o zdau hâțles piugeț. Tehnicului și s-o nebă, gamul ați hădat mașin, madloba.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Სტომა განახლებული არის ჩვენ ერთად ხელოვნელ კომიტეტზე საკითხს წარმოადგენს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი გაგაურიძე. Მნიშვნელოვანი არის ყველა ის პრიორიტეტი, რომელიც ამ წლების განმავლობაში გამოიკვეთა 2024 წლის ბიუჯეტში არის მაქსიმალურად ასახული. Შესაბამისად ვთხოვთ, რომ წარმოგვიდგინოთ ბიუჯეტის ეს პროექტი და შემდეგ თუ კითხვები იქნება, შეგვიძლია რომ განვიხილოთ. Მადლობა. Დიდი მადლობა. Მე აღარ დავკარგავ თქვენ დროს 2023 წლის მიმდინარეობაზე, ვინაიდან წინა კვირაში საკმაოდ ცუდა თქონდა, ექვსთვის ანგარიშიც განვიხილეთ ცვლილებების პაკეტის განვიხილეთ, ამიტომ პირდაპირ გადავალ 2024 წლის ძირითად პარამეტრებზე. ბიუჯეტის დეფიციტს გეგმავთ 2.5%-ის ოდენობით. 2.5 კი 2.3 გვაქონდა წელს და 2.5%-ზე ჩამოდივართ. ვალის მოცულობა იქნება 18.2%. ეკონომიკური ზრდა იქნება ისევ იგივე პრინციპი იქნება და შედარებით კონსერვატიულად დავიწყებ და 5.2% იქნება მომდევნო წელს. ნომინალური შიდა პროდუქტი იქნება 85.4 მილიარდი დოლარი და ეს ყველაფერი გვაძლევს ნაერთ ბიუჯეტში 27.8 მილიარდი დოლარის ოდენობით რესურს, რაც ისი დახარჯვას მოხდება 2024 წლის განმავლობაში. Რაზე ნაწდება ეს თანხა? ყველაზე დიდი მოცულობით იზრდება სოციალური მიმართულებები, 860 მილიონი დოლარით იზრდება სოციალური მიმართულებები. Ამ ზრდებს საუბრობ ყველაფერს, რაც იყო მანამდე, ვიდრე დამტკიცებოდა პარასკევსის ბიუჯეტი, რომელიც 2023 წლის ცვლილებები შევიდა. გათვალისწინებულია სოციალური კუთხით აღნიშნავ პენსიების მატება 50 ლარით 70 წელს ზევით პენსიონერებისთვის და 20 ლარით 70 წლამდე, ეს რაც კანონი გვაქვს ინდექსაციის შესაბამისად ხდება ეს და შესაბამისად იქნება 315 ლარი 70 წლამდე პენსიონერებისთვის, რომელიც მთიან დასახლებებში შეადგენს 378 ლარს. Რაც შეეხება 70 წლის და ზევით, 415 ლარი იქნება საქართველოს მასშტაბით მთიან დასახლებებში 498 და 1500 ლარი. ასევე 50 ლარით და 20 ლარით იზრდება კანონის შესაბამისად ბავშვი შეზღუდული შეზღუდულის ხონე პირების და 18 წლამდე, ანუ და მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შეზღუდულის ხონე პირების პენსია, ხოლო დანარჩენი კატეგორიების იზრდება 20 ლარით. ჩანდაც მიმართულებებზე ბევრს აღარ გავჩერდები, დაახლოებით 1.6 მილიარდი დოლარია გამოყოფილი დემთა დახმარებებზე 250 მილიონი ლარი. Რამდენიმე უწყებას მოგახსენე და შემდგომ გადავალ განათლების სამინისტროზე უშუალოდ. თუმცა ჯამურთანხას მოგახსენებს, რომ დაახლოებით 450 მილიონ ლარზე მეტი იზრდება განათლების დაფინანსება, 3.2 მილიარდი ლარი იქნება ნაერთი ბიუჯეტიდან განათლების დაფინანსება. თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულებით იზრდება 240 მილიონი ლარით. Ну, აქ გათვალისწინებულია, რომ როგორც მთელ საჯარო სექტორში 10%-იანი ხელფასების და ინფრასტრუქტურაზე ჯამში მიმართება 6 მილიარდი ლარი. სოფლის მეურნეობა 560 მილიონი ლარი, გარემოს და სხვა 180 მილიონი ლარი. რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტს, სახელმწიფო ბიუჯეტის ნაწილში ჩვენ გვაქვს 24 მილიარდ 161 მილიონი ლარი ჯამური ხარჯვითი ნაწილი. შემოსავლების მხარეს გვაქვს 23 მილიარდ 882 მილიონი და მანამდე, მათ შორის გადასახადები 19 მილიარდ 322 მილიონი ლარი, ჯამში შემოსავლები 19 მილიარდ 884 მილიონი ლარი. ვალდებულებებს რაც შეეხება, 1.5 მილიარდი არის საშინაო პასიენი ქაღალდები, 1.548 მილიარდი არის საინვესტიციო კრედიტები და საბიუჯეტო დახმარების სახით მისაღები კრედიტები 450 მილიონი ლარი. ვალის დაფარვისთვის გათვალისწინებულია 1.423 მილიონი ლარი. ხარჯვის ნაწილში რაც შეეხება, რომ ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება 7.735 მილიონი ლარია და სწორედ ამ თანხის ფარგლებში ფინანსდება ეს პენსიების და შეზღუდული შეზღუდულების კონდების და ყოველთვიური სოციალური გასაცემებიც. უკვე რაც დამტკიცდა იმ ბიუჯეტთან შედარებით არის 626 მილიონი ლარით მეტი, ხოლო თავდაპირველ ბიუჯეტთან შედარებით 856 მილიონი ლარით მეტია ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, მათ შორის 5.580 მილიონი ლარია მოსახლეობის სოციალური დაცვის ხარჯების დასაფინანსებლად, ხოლო ჯანდაცვის ხარჯების დაფინანსება შეადგენს 1.597 მილიონ ლარს. პლუს ამას ემატება სამედიცინო დაწესებულებათა რეაბილიტაცია და აღჭურვა, რაც 90 მილიონი ლარია.
განათლების დამეცნიერების სამინისტროს რაც შეეხება თქვენსებად და უფრო დეტალურად ვისაუბრებ, 2 მილიარდ 340 მილიონი ლარია გათვალისწინებული მომდევნო წლის ბიუჯეტში, ეს არის უშუალოდ სამინისტროს დაფინანსება, თუმცა რა თქმა უნდა, ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროში გათვალისწინებულია დაახლოებით 116 მილიონი ლარი სკოლების რეაბილიტაციის, მშენებლობა რეაბილიტაციის ნაწილში, ასევე ბაღების მშენებლობა რეაბილიტაცია გათვალისწინებული ინფრასტრუქტურის სამინისტროს ასიგნებში, 225 მილიონი ლარია ამ კუთხით გამოყოფილი. რაც შეეხება უშუალოდ განათლების სამინისტროში, სკოლამდელი განათლებაში არის 1,527 მილიონი ლარი გათვალისწინებული, სკოლამდელი და ზოგადი განათლება, ეს თანხა გამოყოფილი. ამ დახის ფარგლებში, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია მასწავლებელთა და ხელფასების დაც, ნუ კონკრეტულ რიცხვებს ვერ ვიტყვით ზუსტად, ვინაიდან განათლების სამინისტრო მუშაობს უკვე ახალი სახელფასო სქემის ჩამოყალიბებაზე და სადღაც თვითბოროსს უკვე გვეცოდინება ეს ახალი სქემა და კონკრეტული შედეგები თითოეულ მასწავლებელთან მიმართებაში. შესაბამისად გადამუშავებულ ვარიანტში უკვე სრულყოფილად მოხდება ამ დაღების ასახვა. პროფესორ განათლებაში გათვალისწინებულია 98 მილიონი ლარი, ზოგად განათლებაში ასევე აღსანიშნავია სკოლების კომპიუტერული ან ლაბორატორიებით აღჭურვის ნაწილში არის 70 მილიონი ლარზე მეტი გათვალისწინებული. უმაღლეს განათლებაში არის 162 მილიონი ლარი გამოყოფილი, მეცნიერებისა და სამეცნიერო კვლევების ხელშეწყობა 78 მილიონი ლარი, ინკლუზიური განათლება 16 მილიონი ლარი და რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, უშუალოდ სამინისტროს ფარგლებში გამოყოფილია 326 მილიონი ლარი, მათ შორის ზოგადად საგანმანათლებლო სკოლებზე 259 მილიონი ლარი, პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებები განათავის დონორები საფინანსო ინსტიტუტების კრედიტების ჩათვლით არის 62 მილიონი ლარი მათ ინფრასტრუქტურაზე, ხოლო უმაღლესების ნაწილში 15 მილიონი ლარი. გარდა ამისა, რამდენიმე უწყებასაც მოგახსენებთ, კულტურისა და სპორტის სამინისტროს დაფინანსება არის 460 მილიონი ლარი, ინფრასტრუქტურის სამინისტროსთვის გამოყოფილია 3 მილიარდ 750 მილიონი ლარი, გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება 685 მილიონი ლარი, ეკონომიკისა და რადიკალური განვითარების სამინისტროს 646 მილიონი ლარი და ნუ თავდაცვა 1 მილიარდ 370, შინაგან საქმეთა სამინისტრო 1 მილიარდ 210, და მოყვება ყველა უწყებაზე ინფორმაცია პრინციპში წარმოდგენილია თქვენს წინაშე. განათლებასთან მიმართებაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არის 2 მილიარდ 350, ეს უშუალოდ სამინისტროს ბიუჯეტი, თუმცა ჯამში ნაერთი ბიუჯეტიდან განათლებაზე 3 მილიარდ 200 მილიონ ლარამდე მიიმართება წარმოდგენილი ბიუჯეტის პაკეტით. ეს არის ძირითადი პარამეტრები, რა თქმა უნდა, ეს არ არის საბოლოო ვერსია, ჩვენ თქვენთან ერთად გავაგრძელებთ ამ ბიუჯეტზე მუშაობას, რა თქმა უნდა, სამინისტროებთან ერთად, შესაბამის უწყებებთან ერთად და 30 ნოემბრამდე, როგორც ყოველთვის, მოხდება საბოლოო ბიუჯეტის ჩამოყალიბება. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ ესე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, რამდენიმე კითხვა მაქვს, მე დავსვამ ამ კითხვებს, შემდეგ თუ კი ვინმეს კითხვა ექნება, ბატონი გიორგი, ასევე ჩვენს ერთად არის განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ბატონი გელაგელაძე და თუ კი რაიმე კითხვა ექნება, შეგვიძლია რომ ერთიანად გავიაროთ. თქვენ ახსენეთ ის მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელიც ხორციელდება, ეს არის სკოლების და ბაღ-ბაღების რეაბილიტაციის და მშენებლობის პროგრამა. ამ ხრივ მექნება კითხვა, სკოლების ნაწილში გასაგებია აბსოლუტურად, სამინისტრო იქნება განმახორციელებული ცელებელი განათლების და მეცნიერების სამინისტრო, თუმცა ბაგა-ბაგებთან მიმართებით მაინტერესებს რეალურად ინფრასტრუქტურის სამინისტრო და მუნიციპალიტეტები ერთობლივი ძალებით შეძლებენ რომ მომდევნო წლების განმავლობაში ბაგა-ბაგების მშენებლობა და რეაბილიტაცია განახორციელონ. ხუასი არის ეს მაინტერესებს. ასევე საკითხი, რაც თავისთავად მნიშვნელოვანია, შეეხება იმ თემატურ მოკვლევას, რომელიც განათლების და მეცნიერების კომიტეტმა დაიწყო მიმდინარე წელს. ეს შეეხება რეგიონში არსებული უმაღლესი სასწავლო დაწესებულებების ინფრასტრუქტურის საკითხს. ამ მხრივ ბატონ გელასთან მექნება კითხვა, ჩვენ რამდენად შევძლებთ რომ მოვახერხოთ იმ საკითხების პრიორიტეტიზაცია, რომელიც გათვალისწინებული არის ამ თემატურ მოკვლევაში. ძირითადად გამოიკვეთა შემდეგი საჭიროებები უნივერსიტეტების, ეს არის საერთო საცხოვრებლების მშენებლობა, თელავის საერთო საცხოვრებლის რეაბილიტაცია, ასევე ის სხვადასხვა ინფრასტრუქტურული საჭიროება, რომელიც სახელმწიფო უნივერსიტეტებს 6
სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს რეგიონებში და ამხრივ თუ მოხერხდება რომ ამ ბიუჯეტში ეს თანხები იყოს გათვალისწინებული, ასევე ჩვენ კომუნიკაცია ვქონდა მეცნიერებათა აკადემიასთან, აქ კანონის ჩანაწერია, რომლის მიხედვითაც 10%-იანი სახელფასო მატება ვერ გავრცელდებოდა მეცნიერებათა აკადემიის წევრებზე და შესაბამის თანამდებობის პირებზე, თუმცა რამდენად იქნება მზაობა თქვენი მხრიდან, რომ თუ კი აღნიშნული ცვლილება განხორციელდება პარლამენტის მიერ კანონმდებლობაში, შემდეგ მოხდეს მათთვის ასევე 10%-იანი სახელფასო დანამატების გაზრდა, რაც ყველა საჯარო მოხელეზე, როგორც პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ორი წლის წინ ეს დაიწყო, ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, რომ მეცნიერებათა აკადემიის დამსახურებული წევრებისთვისაც ეს სახელფასო ზრდა აუცილებლად იყოს გათვალისწინებული. ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ნაერთ ბიუჯეტში 3,200,000,000 ლარამდე მოხმარდება განათლებას და მეცნიერებას. ამ მხრივ მაინტერესებს ყველა ის დასაქმებული პირი, რომელიც არის განათლების სექტორში, 2024 წლის ბიუჯეტით ხომ მიიღებს სახელფასო ზრდას შრომის ანაზღაურების დასეს განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, შეეხება სკოლის პერსონალს, მასწავლებლებს, ასევე სამეცნიერო კვლევით ლაბორატორიაში დასაქმებულ პირებს, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტის, სახელმწიფო უნივერსიტეტის თანამშრომლებს. უბრალოდ ჩანაწერი ვნახე, რაც შეეხებოდა ბაგაბაღებში პერსონალის ხელფასების მატებას. და ამ მხრივ მაინტერესებს, რა პრინციპით იქნება შესაძლებელი, რომ რეგიონებში, განსაკუთრებით ბაგაბაღებში, მოხდეს ხელფასების მატება. მე როგორც ვნახე, 10%-იანი მატება ამ მხრივ გათვალისწინებულია და რა თქმა უნდა, მივესალმები იმ ზრდას ბიუჯეტის განათლების სექტორში, რომელიც ნამდვილად სახეზე არის. ფაქტობრივად ყველა ის პრიორიტეტი, რომელიც ჩვენ მქონდა ამ პერიოდის განმავლობაში, არის ამ დოკუმენტში გათვალისწინებული. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კომიტეტი განიხილავს საბოლოოდ ამ პროექტს, შემდეგ ჩვენ რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა, წარმოვადგენთ. ეს კითხვები მექნება, კოლეგებს თუ კი აქვთ კითხვები, მოუსმინოთ. ბატონ ლადო, გისმენთ, მადლობა. ასევე ვერთები ამ შემართებას, რომ დაწყებული საკითხი, რომელიც ეხნობა გაასული წლების აქტივობებს და პერსპექტიულ პოტენციალს განათლების სისტემაში, დიდი რესურსის თავის მოყრა კიდევ ერთხელ პრიორიტეტია იმ ქვეყნის, რომელიც ამზადებს მომავლისათვის მაღალ კვალიფიციურ კადრებს და ამითი თავისი ადგილის დამკვიდრებაში დიდ როლს შეიტანს განათლების სისტემა. ბატონ გიორგი, მოვიცი, რომ ჩვენ ეს პირველი შეხვედრა არის, აქ იქნება საკმაოდ საინტერესო ცვლილებები, დამატებები და საბოლოო პროდუქტს 30 ნოემბერს ვეულებით. ორი ასეთი მობრძოლებული შეკითხვა მაქვს. თქვენ იცით, რომ ჩვენ ხელისუფლებამ წინა მოწვევის პარლამენტმა და ამ მოწვევის პარლამენტმა ეთიკეთილშობილი დიდებული საქმე გააკეთა, სკოლაში ექიმი დავაბრუნეს ჩვენ და 2024 წლის ბოლოსიც უკვე მთლიანად სამედიცინო პოტენციალით უნდა იყოს უზრუნველყოფილი სასკოლო ინფრასტრუქტურა. აი ამ ექიმების, დასაქმებული ექიმების ხელფასების საკითხი, როგორ არის მოაზრებული, საბაზოთ რა არის გათვალისწინებული და პერსპექტივა, ანუ ზრდის პერსპექტივა არის თუ არა გამოსახული. კიდევ ერთხელ ეს თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. და მეორე, გასულ წელს ჩვენ ყველას მოუმატეთ თითქმის ხელფასი დიფერენცირებულად, მაგრამ ყველას მოუმატეთ. გამოგჩა ერთი წყება ადამიანების, შესანიშნავი ადამიანების, მეცნიერები, რომელიც საერთოდ მე ყურადღების მიღმა დავჩენ ბოდიში ვაქ მათა მოსახლეები და იქნებ მომავალ წლის ბიუჯეტში თუ არის მოაზრებული მათი სახელფასო მატება. რაიმე, დიდი მადლობა. მადლობა. ბატონ როსტომ, გისმენთ. ბატონო გიორგი, რამდენიცაც მე ვიცი, განცხადებაც არის შემოსული, ძალიან მძიმე დღეში ერთ მეცნიერების ინსტიტუტი ავარიულ მდგომარეობაშია და მისასწრებია, რომ სულან დაინგრეს და თუ არის გათვალისწინებული და საშურია ძალიან, რომ გათვალისწინებული იყოს. ძალიან მაწუხებს სახელმძღვანელოების დედი და თუ შეიძლება, რომ ბიუჯეტი გაიზარდეს განსაკუთრებით ისტორიის სახელმძღვანელო და ქართული ლიტერატურისა, რასაც უფრო ჩახედული ვარ და თუ არის საშუალება, რომ ჯგუფებს მეტი კონდენტ დაინტერესება და ძალიან თამაზე რო გადაერთო, ძალიანაც რო გადაერთო. იმიტომ რომ ეს თანამედროვე სახელმძღვანელოები არ არის.
როდინდელია კაცმა არიცის და შესწორებები კი არ მოხდეს. Gadaito un canze, da, Triana, Tauda Bolonde, Trufma Shemusha, da, Swaru Araperi, Sapic Rebeli, Condet, ai amsis rugavi tu alistinotra. Da, psihologii sunt institute, ide. Psihologii, auzilebelia, fela scola, și edbașa test armă udgenelia, da, și auzilebelia, mă rog, David Scott. Psihologii, ca cu tine, psihologii, da, psihologii, experimentul, sahitul, moi sinjos, am de natat ce e neva. Întor, da, mi-a trahmebit. Trez, psihologii, care e ce? Armă udgenelia, dacă se bule pe vida, mi tu metes, scop. Auzilebelia, da. Ai vaneira, tu, mi tu alisi nebda, dai David Scott. David, e dvașa, te vizi o țară udgenelia, David Scott. Experimentul, sahit, da. Și de când mi-am făcut, de atâta s-a zis că e cineva, lucruri ca cel de mers pe la peri. Mai întâi, vii pe curând, de la uitoare, ce nu-ți cumva. E cu atâta, ok, de vertic, it hoada și am de cu gobos hoada și am de gătap zăga da uit. Am uicit, un cât s-a muzat, ce trebuie să meti asta, că pensionul ta pensia izrdeba, urmut da atilarit, da, gani s-a sluba, utrastrut metilarit. Ikneva ca ce s-a zrebeli Igosrom, esmhod magal, tian raionul, ze arcert, cel de bude, sunt zimesi, mitareba, da, me, țina, șehotristros, hazi ca usui, arăcem inițiativi, s-a strapot, ahmarevas, randingerme, mogumartes, da, ugo, interesit snaclebi, act, ikmușa obisa, me, zalien, argadvici, mitorum, clinica, am contat, lepiscan, me, obași, da, me, გადვიცი რაზე ვსაუბრობ. Არაფერი არ შეცვლილა, ცოტა გაუარესებულია კიდევ ვითარვე. Მე წინა წლებს კი არ გულისხმობ ყოფილი ხელისუფლების დროს უახლოეს მართლაც ჯანდაცვაში მომატებულია და ფინანსება, მაგრამ პრიორიტეტები არ მგონია რომ სწორად იყოს განსაზღვრული. იმიტომ რომ სანამ კლინიკამდე მივა ის ადამიანი მანამდე არის სასწრაფო დახმარება. Მე ვფიქრობ შეუიარაღებელი თვალითაც შეგიძლიათ ნახოთ რა მდგომარეობაში არის უფასო სასწრაფო დახმარება. Პრაქტიკულად არ არსებობს მაშველთა გამოძახება ხშირ შემთხვევაში ჭირის უფას უფრო გამოადგება, იმიტომ რომ გადამყვანი მაინც ყავს, იმიტომ რომ აქ ნასი მექიმა ორი ქალბატონი ხშირ შემთხვევაში და ერთი მძღოლი. Და ნუ მაგალითად კარდიო შემთხვევანი ინსულტი რო არის, უბრალოდ კატასტროფული მდგომარეობა არის, მთელი სადარბაზო არის ხოლმე ჩართული და სამეზობლო. აი ამიტომ გონია რომ პრიორიტეტები არ არის სწორად, თორე ისე ჯანდაცვაში რა თქმა უნდა მომატებულია და მივესალმები მატებას ყველანაირად, ასე რომ იქნებ გათვალისწინებული აღმოჩნდეს ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესო რამ თქვით. Მე ამიტომ აღარ გავაგრძელებ საცხოვრებლებთან დაკავშირებით სტუდენტურთან, ნამდვილად ასეა იქნებ რაღაც მოხდეს გადახედვა და ეს დიდი მადლობა, ბატონ გიორგის თხოვრა უპასუხოს და შემდეგ ბატონ გელას თუ დაზუსტებები იქნება. Დიდი მადლობა, შევეცდები თანმიმდევრობით უპასუხო, დავიწყებ ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციას, კი რა თქმა უნდა ანუ სხვილი თანხარა სახელმწიფოდან მიდის არის სწორედ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მეშვეობით, ასე ვთქვათ, 225 მილიონი ლარი ამ წლის გათვალისწინებული, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ამ თანხით შემოიფარგლება ბაღები ყოველწლიურად, მუნიციპალიტეტები ისედაც ყოველწლიურად უზრუნველყოფენ საბავშვო ბაღების რეაბილიტაციო სამუშაოებს, ახალი ბაღების მშენებლობა მიმდინარეობს, მათ შორის რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ხდება ამ საკითხის დაფინანსება და ეს გაგრძელდება როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბაღებში, ჩვენ ვფიქრობთ, რომ 60 წლიან პერიოდში და ახლობით 800 მილიონი 20 წლიან პერიოდში 800 მილიონი ლარამდე იქნება მობილიზებული და პლუს ამას დაემატება მუნიციპალიტეტების და ჯამში დაახლოებით მილიარდი დაიხარჯება ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციის ნაწილში. Საერთო ცხოვრებებზე რაც შეიძლება ჩვენ ვაპირებთ 15 მილიონი ამ ეტაპზე გათვალისწინებული უმაღლესების ინფრასტრუქტურაში, ანუ ეს არ იქნება ყველა საერთო ცხოვრებებისთვის საკმარისი რა თქმა უნდა, თუმცა ეტაპობრივად დავიწყებთ ამ მიმართულებით მუშაობას. ეს შეიძლება რესურსი მთლიანად ბიუჯეტიდან არ იყოს, იყოს გარკვეულწილად წყარო გაჩნდეს იმისი, რომ თვითონ უნივერსიტეტებსაც გარკვეული ფონების სანაცვლოდ მიიღონ საერთო ცხოვრებებისთვის საკმარისი ასაშენებლად ან სანაცვლოდ მიიღონ შესაძლებლობა
მისი ინფრასტრუქტურა და ამ მართულებით განათლების მინდა დამეცნების სამინისტრო აქტიურად მუშაობს და ჩვენც ამ კუთხით მისი მხარდაჭერები ვიქნებით. მეცნიერებათა აკადემიას რაც შეეხება თქვენ ალბათ მეორე კომპონენტს გულით ხელფასების ზრდის ნაწილი ისედაც არის გათვალისწინებული ვინც მუშაობს რეალურად მეცნიერებათა აკადემიაში, თუმცა მაგარი კომპონენტი რომელიც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული რა ქვია ზუსტი სახელი არ მოსწონს ანუ სამი დღეში ხო ანუ როდესაც მუდმივად აქვს არაზღაურება მიუხედავად იმისა კონკრეტულ პერიოდში მუშაობს თუ არ მუშაობს ეს მეცნიერია. ამიტომ ამ ნაწილში საკანონმდებლო ცვლილება იქნება საჭიროებს თუ სწორად მახსოვს მას იქნება კანონში შეტანილი ცვლილება რა თქმა უნდა მისი აღსრულება ვალდებულება ბიუჯეტის დაგეგმვისას და ისე მოვიქცევით. ბაღებში სახელფასოზდაც ნუ საბოლოო ჯამში რა ვთქვათ მუნიციპალურ ბიუჯეტზე ჩვენ გადაწყვეტილებას ვერ მივიღებთ, ანუ მუნიციპალიტეტმა უნდა უზრუნველყოს, თუმცა შარშანაც როდესაც იყო ერთიანი პოლიტიკა და ვთქვით რომ 100 ლარი მინიმუმ და მინიმუმ არა, ნუ 100 ლარიანი მატება თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში ესე მოხდა, წელსაც ეს რესურსი აქვს მუნიციპალიტეტებს დაახლოებით 150 მილიონი და ერთხელოთ დღეების ნაწილი იზრდება მუნიციპალიტეტებში და შესაბამისად ამ თაღიდან შესაძლებელია რომ ეს 100 ლარიანი მატებები დაფინანსდეს. კონკრეტულად სკოლის ექიმს რაც შეეხება სკოლის ადმინისტრაციულ პერსონალს ფლიანს შეეხება ხელფასის მატება, 10%-იანი მატება რაც არის, მათ შორის სკოლის ექიმს. ზუსტი რაოდენობა ექიმებს არ მახსოვს, მაგრამ მეგონი კვალიფიკაციის ხო, ანუ ეს პროცესი მიმდინარეობს. მეცნიერების სახელფასო მატებაზე თქვი, ანუ ორი კომპონენტის გაჩერება. სკოლის ადმინისტრაციულ პერსონალსაც კი, ანუ მასწავლებელს ხო ცალკე და პლუს ადმინისტრაციულ პერსონალსაც კი, ბედო. ანუ სახელფასო მატება მეცნიერების ნაწილშიც, რაც კანონთან კავშირშია, კანონშიცვლება გვინდა სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტები, რომელიც უშუალოდ განათლების და სამეცნიერების სამინისტროს დაქვემდებარებაში ეგ გათვალისწინებულიას და ისევე როგორც მეცნიერებათა აკადემიაში და რაც შეეხება უკვე კონკრეტულად იმ კომპონენტს, რასაც კანონშიცვლება ჭირდება, მაგაზე როგორც იქნება კანონში ასურკეთ ისე მოიქცევით. ენათ მეცნიერების ინსტიტუტზე არ ამოს ინფორმაცია და თქო ჩემს კოლეგებს თუ მეტი ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. სახელმძღვანელოებს ახლა დაახლოებით 36 მილიონი მახსოვს რომ გამოყოფილი გვაქვს სახელმძღვანელობის უზრუნველყოფაზე. ისტორიაზე ცალკე არ ვიცი მეტი დეტალი თუ აქვს სამინისტროს, იმიტომ რომ არ ისტორიას თავიდანვე დაწერენ ახლა უფრო მარტივი ერთ მისაწოდებლად უნდა დაიწეროს, უკეთესად უნდა დაიწეროს ხო ამ მართლობებით. ხო, გრიფირების თემა არის ახლა ალბათ აკაც რომ ამოზეც სამინისტრო ისაუბრებს. ფსიქოლოგების თემა დაწყებულია, ან მანდატური სამსახურშია გაერთიანებული როგორც სოციალური მუშაკები, ასევე ფსიქოლოგები და ეს პროცესი მიმდინარეობს ყოველწლიურად იზრდება მათი რაოდენობა, თუმცა რომ მომინდომოთ ახლა ყველა სკოლებში ფსიქოლოგი ყავდეს, ნუ შეუძლებელი იქნება ამ რიცხვის მიღწევა, ამიტომ ნუ ეტაპობრივად და ისედაც არის გათვალისწინებული. 70 წლის და მეტი ასაკის გაბატონთან მხოლოდ მაღალთაში ახდება, ეს საქართველოში ხდება 70 წლის პენსიონერების 50 ლარიანი მატება, უბრალოდ მაღალთიან დასახლებებში პლუს კანონით გათვალისწინებული დანამატი ეძლევა კიდე ამ 50 ლარიანი მატებასთან ერთად და ეს არის გათვალისწინებული. რაც შეეხება სასწრაფოს მართლა არ ვიცი, ალბათ ცოტა სხვა რაღაცა პრიორიტეტი რო სასწრაფო არის ეთყობა თუნდაც თვითონ დაფინანსებაში ყოველწლის ხელფასების მატება, მათ შორის თუ სწორად მახსოვს პირველ ოქტომბრიდან კიდე მოხდა 10%-იანი მატება სასწრაფოზე, მომდევნო წელსაც გათვალისწინებულია 10%-იანი მატების თანხა პლუს ამას ერთი მხრივ რეაბილიტაცია დაახშულა, რომელიც 90 მილიონიანი პროგრამა, წელსაც დაახლოებით 80-მდე ახალი მანქანის შესყიდვა მოხდა, მათ შორის რეალური მობილების და მომდევნო წელსაც გრძელდება ეს პროცესი. ანუ ეს მუდმივი პროცესია, არასდროს არ გაჩერდებით სასწრაფო ნამდვილად პრიორიტეტული მიმართულება, თუმცა აი ეს არის გადაყვანის თემა ნამდვილად არ ვიცი, ახლა ბრიგადაში შესაბამისი პირები კიდე დამატებით რამდენად შესაძლებელია იყვნენ გათვალისწინებული, რომელიც აი ამიტომ არ ამაქვს შესაბამისი ცოტა, ალბათ ჯანდაცვის კომიტეტზე გახების დროს ჯანდაცვის წარმომადგენელთან და ამაზე ვიმჟეროთ როგორ უნდა იყოს, შეიძლება ცალკე ბრიგადა უნდა მეტიოდეს, მაგრამ ყველა ბრიგადაში რომ ესეთი ადამიანი დაემატოს ტყვილი გადაყრილი ფული იქნება, იმიტომ გადასაყვანი არის რაღაც გარკვეული პროცენტი ხო სახში რომ მედის გამოძახებაზე, იმის რაღაც პროცენტია გადასაყვანი, ყველა თუ გადასაყვანი ის ბრიგადა თუ ყველასთან მივიდა არამიზნობრივი ხარჯი გვექნება ძალიან ბევრი და თულა გადაყრილი ფული ხო, ამიტომ რაღაცა აქ ალბათ შემეცოდნა არ იქნება საკმარისი, შესაბამის უწყებასთან ერთად უნდა ვისაუბროთ ესეთ სიტუაციაში გამოსავალი რა არის და რამე მოსულებით უნდა წავიდეთ ამ კუთხით რა. აა დღეს აკვირდება ბიუჯეტი. ხო ანუ გათვალისწინებულია ეს ხო პრეზიდენტი.
Asta e măsurat, ar vizat să arătăm la tamar, o zdat, nu e vreme de a duce, se unda vizat, dar e o zdat, nu e vreme de a duce. Cauton s-a făcut. A fost o bistro, și el ghizele a trăit, am o ihenotă. Cauton bide via se va trăi, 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 bide via studentul site-ul s-a schorevlit să-l spată în magia magnus, a ce ne-am zeu cum ușa orta, a fost perioada și samu, batgând am sacrificis, mosta să se greba tura pe mașe în ușa orta, a ce e baragut sa sa hem tipul i se kerzo universitete, sa se ve tulit tam ușa orta, kerzo sector tainte, am sacrificis, gasat zile revlat, regionalul universitete, micirul și rat pound, a gatualit ține bulia, training infrastructuri sa agenda, a văd un regim și Corțele, Srogorț, s-a expertos, da, scuze, biscan Hiva, s-a se infrastructurul, s-a cerut o bebis analista, ce am decât să se scoată liste în Bulia, la Ceheba, Ectnebis, Akit, Satas, Samas, Ormuzda, Zemit, Sajaros, Hola și Ucoe, Ectani Arsebos, infrastructura Muțe Srege Bulia, Ovel Drigura, Tisuleba, Esa, ja, Mindina Recuira și Ske, și Isuleba, Minaidan, Logorțu, Coe, Githarit, Cueni, infrastructurii sa agent, Deci da, a xorcii elepstam, va xos perioada cin, clienti cine bagada paroli cu ala, tajara scola, xepa se bizda. Atunci când a trecut de ani de aici, neba, titlul ei ectnistuies, la ce echipa psihologe biașcenet, când a bătut magiam, amazei sau bram, ora sormuzdați mete să jaros colaci adgilze cuvânt psihologi, să dăs, xteba terapeutul tu scuva să xisă gonizie bebi garda amisă, xuela regiunșii, guac psihosocialuri, regionaluri, centri, să dăs atelul obi psihologe biaria, tăsacme bule. Da, s-a cerut obișnuit, trebuie să-i adgilze, crezisul, grupul mușaus, hoela, mostaulistan, s-a rismandat, oni sam sa hoșe, psihosocialuri centri, holoțului urator, muzdati, psihologit, zrdahteba, a se vega toalicine bulia, șemdec celsat, ormuzdati, psihologit, damateba, da, mi din ale, șarșan da uitret, socialuri, mușakevis, institutis, gazilireba, da, dresupe, hoela, regiunșii, vartis, armudgeni, rogo, psihologe, bitise, socialuri, mușakevis. Ta sebe kitkhot mandaturi samsakhurshi es ari sajaro samartsis yuridiuli pili aseve ari tsalke mimartvileba psikhosotsialuri momsakhurebis tsentri ასე რომ დღეს მდგომარეობით ყველა საჯარო სკოლაში საჭიროების შემთხვევაში მოსწავლე იღებს თერაპიულ ღონისძიებას თუ სხვა ღონისძიებას. რაც შეეხება სახელმძღვანელოებზე ახსენეთ, რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, შემდეგ წელს არის ამასთან დაკავშირებით გათვალისწინებული ჩვენ ახალი პროგრამა, შევიმუშავეთ ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენი ექსპერტები, სამუშაო ჯგუფი მუშაობს და გრიფირების ნაწილში უფრო დაიხვეწება და გაძლიერდება ყველა სახელმძღვანელო. Mădloba, tu ki damate biti kitkhvebi aris an dazustavebi, sheguzlia ro gamoviqenot es formati. Me enatmetsnerebis institutze iqo kitkhva. Randomime tsuti sheguzlia ro mivtset informatsiis gasulistvis da shemdeg tu ki eknebat informatsia dazustavebit kvelqi. Bodishi gamomcha, diakh es aris TSEUS, TSEUS, Cresh, Asevul Institut, Elat Honda Magazine, Esida, Stilo Sehla, Taslilia, Esta, Esida Suahlos, Period Chek, Nevat, Avisi, Hedvoda, Magazine, Armovit, Surodista, Itzheba, Reabilitația. Kibat. Mădloba, gasegeba, me, tavazustă, cam de nimeni s-a gitris. Eti Aristo, Chuen, Dascuna, Sroman, Sats, Mowab, Zadepta, Shemde, Kada Uzamit, Safina, Susabi, Ujedo, Comitet, Pikrofog, Vladais, Recomandacija, Rats, Revandal, Sromaze, Kažgerda, Asahuli, Gwekneba, Amdascunași, Aseve, Ușo, Dim, Tema, Turma, Pleva, Zeromelic, Comitet, Istavž, Domaris, Inițiativi, Dais, Oda, Romelic, Ceheba, Regionis, Sahemcipo, Universitet, Amhriv, Rasa, Girove, Bicukue, Tema, Turma, Pleva, Ampazaze, Aris, გამოვლენილი ჩვენ ამას ასევე ავსახავთ დასკვნაში და ფიქრობ რომ ის ბიუჯეტი რომელიც ჰქონდათ თქვენ უკვე დაგეგმილი უშუალოდ ესიდას ნაწილში თუ კი დამატებით ამ მხრივ ეს გათვალისწინებული არისო რა საჭიროებებიც გამოიგვეთა ფიქრობ რომ კარგი იქნება რომ ამ მხრივ ბიუჯეტის გაზრდა მოხდეს ჩვენ სამწლიანი დაახლოებით ესეთი პროგრამა შეიძლება იყოს უშუალოდ არა აქვს მნიშვნელობა ცალკე პროგრამა ან ქვეპროგრამა იქნება თუ უკვე არსებული რომ მოემსახუროთ მაქსიმალურად იმ საჭიროებებს რომელიც აქვს რეგიონულ უნივერსიტეტებს ასევე
მეცნიერებათა აკადემიაზე რაც თქვა ამასაც დასკვნაში ავსახავთ და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის სიახლეები რომელიც არის გათვალისწინებული ბიუჯეტის ამ პროექტში ჩვენ დაველოდებით მეორე ვერსიას და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა განვიხილავთ როგორც ეს რეგლამენტით არის გათვალისწინებული მე მინდა გთხოვოთ რომ გადავიდეთ კენჭისხევზე პირველ საკითხთან დაკავშირებით იყო ტექნიკური ხარვეზი ამიტომ გთხოვთ რომ სამივე საკითხს ცალკე თავიდან უყაროთ კენჭი პირველი საკითხი ეს არის კი, მადლობა გიორგი და ვისიც რთული დღესასწაული ჰქონდათ. Მადლობა. Კი, მადლობა. Ჩვენ პირველი საკითხი მქონდა უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენით განხილვა. Ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი ხომ არ არის ვინმე მიღებული აქვს კი ბატონო მეორე საკითხი ასევე არის უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანა პირველი მოსმენით განხილვა მომხრე წინააღმდეგი არავინ არ არის მიღებულია და კი ბატონო და მესამე საკითხი რაც უკვე ასევე განვიხილეთ ეს არის 2024 წლის ბიუჯეტის პირველი პროექტი და გთხოვთ აღნიშნულ პროექტებს მხარდაჭერას 30 ნოემბრამდე უკვე უნდა შემოვიდეს კი მომხრე, წინამდეგი არავინ არ არის, მიღებულია ესეც. ხდომა დასრულებულია, დიდი მადლობა.